ძალიან კარგია შულო თუ იქნება, მაგრამ რა ვიცი, თუ იქნება ცუდი რატო იქნება? ადამიანებისთვის პირველი საშუალება იქნება, არ იქნება ცუდი. სავამყოფო იყოს ხელმისაწვდომი ავამყოფობისთვის. ხო, ეს არის. და არც აფხაზისთვის და არც ქართლისთვის. მე რა საჭიროა? ავამყოფობა ყველასთვის ერთნაირია. ხოდა ხელმისაწვდომი ყოფილიყოს გრეხობის ისო, ლეხები ვარ. პროდუქტი რა ვიცი, პროდუქტი ეს ბიზნესი და ამიტომ ჯანმრთელობის საკითხები იქნება ის. სამყაროთ იქნება. ეფას ბაბა, ეფას. სამყაროთ იქნება, და კარგია შვილო და ამაში ყველას წარმატებას უსურს. თუ ახლოს იქნება თუ სპეციალისტები კარგი იქნებიან, რა თქმა უნდა. სუბტიტრი შეწასვლა საახლოა და ჯობია ჩვენთვის. ვინც გადავდივართ და ძირითადად იქ მთანაგვარ საქმე. რა ვიცი, თუ ესე იქნა კარგად გათვლილი ყველაფერი, რა თქმა უნდა, ხელმისაწვდომი იქნება. თქვათ აფხაზები თვითონ თუ გადმოვლენ, თქვენი მოსაზრება მაინტერესებს უფრო? არ ვიცი, არ ვიცი, გადმოვლენ, არ გადმოვლენ. ყველასთვის ხელმისაწვდომი იქნება. ალბათ ფაქტია. ურთიერთობების აღდგენა შეუწყობს ხელს, როგორ ფიქრობთ? ურთიერთობების აღდგენა, რა თქმა უნდა, ეხლა შეუწყობს, რა თქმა უნდა, ხელს. აჰა. უცნობლად ეს პროდუქტები და ჩემთანაცა ეს აქეთა ვარ ჩვენ დამოკიდებული საერთოდ. მაგ ვცხოვრობთ კი, მაგრამ აქეთ დავდივარ, სულ შვილები აქეთ ამყავს ახალგაზრდები. დიდი სიამოვნებით მიესალმე. დიდი სიამოვნებით. ერთმანეთთან უფრო ახლოს რო იქნებიან, უფრო კარგი იქნება, უფრო დაუკავშირდებიან ერთმანეთთან და უფრო ხალხში უფრო მაყოფილება იქნება, მე მგონი. მე ჩემი აზრით ასე არის, რა ვიცი. ნე მე ამდილის ძილაში ვარ იქ ფსოზე. ამდილის სამ საათის უკან. სხვანაირად არის. იმად მაინც იქით რჩები. ამდილის. გასაგები. იქით რჩენია ასე ეს. ფენა გერმი რჩენია, იმად იქით რჩენია. კი, ისარგებლობენ, ახლა სარგებლობენ. რითი სარგებლობენ ახლა? მედიცინე დარგში. ყველანი ავამყოფები გადმოყავთ, კურნალობენ, გადმოდიან. ყველაფერი. ხო. და თუ ეგრე იქნება, კაი ამ მაგრა. გააჩნია ხა ის ცენტრი და რაღაც ავაჭრო ცენტრი თუ იქნება, просто გადატანა იქით მხარეს, რა თქმა უნდა, უფრო დიდ თანხებთან ჯდება და აქიდან გამომდინარე, ვიცი ხალხ ხა. ან თქვენ გულისხმობთ ხელმისაწვდომ ფასებში თუ რამდენად იქნება? ხო, კი. და რა შეიძლება სავაკავოს როგორ ვიცი? სამთავრობო კარგი არის ხა, რა ვიცი, აფხაზეთიდან გამოსული ხალხი მე მაგალითად ტელევიზორებიდან გეცოდინებათ, რომ აფხაზი თუ გადმოვა აქეთკენ სამკურნალოდ, ყველაფერი უფასოა და აქედან გამომდინარე ჩვენ დევნილებისთვის არაფერი არ არის უფასო. ესეთი რაღაცა თუ იქნება აქეთ აფხაზი ხალხისთვის, ქართველი მეგრელი ხალხისთვის, კაი იქნება რა თქმა უნდა. ყველასათვის სამწყობო. აზიები. აცუფრახოსინება. როგორ ფიქრობთ თქვენ, ამით ისარგებლებენ თვითონ აფხაზები? რატომ ისარგებლებენ? როგორ არის ეს? ყველაფერი ახედანია. ამდენი მანქანა მიდიოდნენ რატომ ესე? აი ამობენ, რომ გარდა იმისა, რომ თქვათ მოსახლეობისთვის იქნება სასიკეთო, გარკვეულწილად ხელს შეუწყობს ეს ურთიერთობების ის კლავ აღდგენას და ახლოებას. თქვენ როგორ ფიქრობთ? თქვენ უკეთ იცით, რადგან იქ ცხოვრობთ ადგილზე? შეუწყობს. კი. აუცილებლად. სხვანაირად არ ზარმა.